Sacheli tamani sata, dadi sata, dadi sata, suri sata. Centanart mesti. Dide bashenda mesti, mango bashenda mesti. Ditrar shrenu paro da sakne levaria, sakne mesti. Არის ისტორიული მოვლენები, ისტორიული თარიღები, რომელიც აღემატებიან თავის, თითქოს აღემატებიან თავის მნიშვნელობას, აღემატებიან როგორც ისტორიულ მოვლენას. აი ასეთი ზე თარიღი, ზე ისტორიული თარიღი არის საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. საქართველოს ეკლესიამ მიიღო ავტოკეფალია მეხუთე საუკუნეში. Иди гвацли, иди широма гасия, мепе вахтар горгасаума, роца дадгина, Иерусалимис, патриархис, лоцва куртхевит, дадгенили ико пирвели католикоси Петре. Რა იქნებოდა საქართველო, რომ არ ქონოდა ჩვენ ავტოკეფალია? ძალიან ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ წყალობა ღვთისა და მადლი ღვთისა, მადლმა ღვთისა მინება და საქართველოს მიეცა ავტოკეფალია. ცნობილი დიდი კანონისტი ბალსამონი ამბობენ, რომ საქართველომ და კვიპროსმა ნეტარი პეტრეს დროს მიიღო ავტოკეფალია და თავისუფლება. აი ამ ორ სიტყვას ხმარობს: ავტოკეფალია და თავისუფლება. ჩვენ ვბადლობთ უფალს, რომ უფალმა ინება ავტოკეფალიის დადგენა საქართველოში. ტაძრები, რომელიც აშენდა, წიგნები, რომელიც დაიწერა, კულტურა, რომელიც შეიხურა ქრისტიანულ ნიადაგზე, ყველაფერი ავტოკეფალიის შედეგია. და გილოცავთ ავტოკეფალიის აღდგენის. იგი იყო გაუქმებული და აღდგენილი ასი წლის წინ. ჩვენ თავს ვიხრით კირიონის წინაშე, ლეონიდეს წინაშე, კალისტრატეს წინაშე, ანტონ გიორგაძის წინაშე და სხვათა წინაშე, რომელთაც დიდი ღვაწლი, დიდი შრომით აღადგინეს ასი წლის წინ ავტოკეფალია. ეხლა ჩვენ გადავიხდით ბანაშვილს,
Pela sfericirea previsatului rămâltăți, Ihvatăți, Sakartvelăți, Erisatăți, da, Sakartvelăți, Fernisatăți, da, Ecclesiisatăți. Ce-i tănărți, mers,